ორი მიმართულება გვიჭირავს. ლევანი ჩამოყალიბდა სახედ კომპანიის და ესე ვთქვათ, ნდობაც გავზარდეთ ბაზარზე. საკმაოდ სხვადასხვა, მოკლედ, საინტერესო მიმართულებებიც გამოვკვეთეთ, სხვადასხვა ვაუჩერები გავაკეთეთ, გათამაშებები გავაკეთეთ და მოკლედ მაქსიმალურად გავაცანით მომხმარებლებს ჩვენი თავი პრემიუმ მიმართულებით და შედეგიც შესაბამისი იყო. როდესაც ვხედავთ ამ რიცხვებს და ესე რომ ვთქვათ, პირველ თვეს კონვერტირებული არის 15 მომხმარებელი, თან ეს არის ესე რომ ვთქვათ, კონკრეტულად მეტა რეკლამირების მიმართ გაკეთებული კონვერსია, ამის გარდა არსებობს სხვადასხვა წყაროები, საიდანაც ლიდები შემოდიან და კონვერსია ხდება. ამიტომ ესე რომ ვთქვათ, სწორი მარკეტინგით ყოველთვის არის შესაძლებელი სწორი მომხმარებლის მოყვანა და სწორი ვიდეოებით. ჩვენი სტატისტიკაც ამაზე მეტყველებს. მოკლედ, ორი თვის განმავლობაში გამოვიმუშაოთ, ესე რომ ვთქვათ, 1000-ზე მეტი ლიდი, რაც ამ საფაქსო კატეგორიაში, რაც დავხარჯეთ 3700 დოლარი, ძალიან კარგი შედეგი არის, მით უმეტეს, მოკლედ, ესე რომ ვთქვათ, ამ თვეებში საკმაოდ ცუდი თვეები იყო, იმიტომ რომ ბაზარი აირია და ძალიან კარგი hook rate-ები გვაქვს, 80%-ზე მაღალი, რაც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ იდეალური შედეგი არის. და ესე რომ ვთქვათ, return on ad spend-ი, ესე რომ ვთქვათ, 8x არის და 6x არის აპრილისა და მაისის თვეში, რაც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ იდეალური შედეგი არის. ეს არის ის სისტემა, რა სისტემაზეც ჩვენი კომპანია მუშაობს და რა სისტემასაც ვთავაზობთ მომხმარებელს.